ვასრულებთ ჩვენ ერთმანეთ შეხვდებით პირველზე მანამდე გეულდებათ პირველამდე ნინო არაზაშვილთან ერთად. Მადლობა მაია, შევახსენოთ მაყურებელს, რომ ჩვენი გადაცემა დაიწყო და ახლაც ვაგრძელებთ თემას სუპერმარკეტების ქსელ სპარის გარშემო. ორი მომხდარი თავდასხმის შემდეგ, რომლიდანაც ერთი სამწუხაროდ ფატალურად დასრულდა. რა ზომებს უნდა მიმართავდეს, ვთქვათ, დამსაქმებელი დასაქმებულის უსაფრთხოებასთან მიმართებაში? შეგახსენებ, დისკუსიაში მონაწილეობას იღებს სპარი საქართველოს მართველი დირექტორი, ასევე ჩვენთან გადაცემაში მონაწილეობს მარიამ გვალია, ყოფილი თანამშრომელი პარისა, და ახლა ხაზზე ყავს კოტე ერისთავი, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის EMC-ის სოციალური პროგრამის ხელმძღვანელი. ბატონო კოტე, თქვენ გადაცემაში მონაწილეობა გთხოვეთ იმიტომ, რომ სხვა უფლება დამცველებთან ერთად არაერთი განცხადება მოყვას პარის შემთხვევებს თქვენი მხრიდან. გუშინდელი განცხადებიდან კითხულობთ. მოვუწოდებთ საქართველოს პარლამენტს აღარ გადადოს შრომის კოდექსის ფუნდამენტური რეფორმა და უპასუხოს მომსახურების სფეროში არსებულ მძიმე გამოწვევებს. მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ შრომის კანონში ცვლილებების ინიცირებას ამ შემოდგომაზე ჩვენ ვადევნებდით თვალს პარლამენტარ დიმიტრი ცხიტიშვილთან ერთად, რომელიც რამდენიმე განხილვაც მოყვა ამ კანონ პროექტს, რომელსაც შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ექსპერტების ჩართულობით იყო მომზადებული, მაგრამ ცნობილი მოვლენების შემდეგ საპარლამენტო უმრავლესობა რაც დატოვა, რამდენადაც ვიცი, ეს განხილვებიც შეწყდა. რას კპირდებიან განხილვების თვალსაზრისით და რას შეცვლის კონკრეტულად, თქვათ, ამ კანონში ცვლილებები დასაქმებულის უსაფრთხოების მიზნით? მოგესალმებით. შეიძლება დადგეს ის წეს რიგში, მაგალითად საკითხი, რომ საქართველოში ვინაიდან ასეთი პრეცედენტები მოხდა და რავით შეიძლება კიდე მოხდეს, გახდეს აუცილებელი დამატებითი დაცვის თანამშრომლის გამოყოფა სავაჭრო ობიექტზე. მოგესალმებით, გესმით ხო ჩემი? გისმენთ. გისმენთ. პირველ რიგში ის უნდა ვთქვა, რომ დღეს არ უნდა ვისაუბრებოდეთ სპარსზე, თქვენთან არ არის ეს პრეტენზია, ზოგადად ესეთი სიტუაცია, როგორც ეს არის ერთ-ერთი ქტოვებენ ხოლმე კომპანიასთან, სახელმწიფო მიმამლულია ამ მოცემულობიდან. რაზე უნდა ველაპარაკოთ? სპარს წარმოუდგენელია, არ ვიცი, სიყვარულზე და ოჯახზე თუ ვისაუბრებთ, სამართლა სასაცილო იქნება. იმ მოცემულობიდან გამომდინარე, ესე იგი, მარიამ ახსნა, ხო, რა მდგომარეობაც არის, ეს არ არის უბრალოდ მარიამ გვალიას მოყოლილი ისტორია, ამაზე ჩვენ სოციოლოგიური კვლევები გვაქვს და სუპერმარკეტის ქსელებში რა ექსპლუატაციო უსამართლო დამამცირებელ გარემოში უხდება ადამიანებს მუშაობა, ეს ყველასათვის ცნობილია და პირველ რიგში აქ, რა თქმა უნდა, არის სახელმწიფოს პასუხისგებლობა. თავისთავად სპარი არის კერძო კომპანია, რომელსაც ერთი რაღაც აინტერესებს, მარტო ეს არის მოგება, ზრი ქვეყნებში ეს დაბალანსებულია ხოლმე რაღაც რეპუტაციული ხარჯით, რომელსაც ხანდახან იხდის ხოლმე კომპანია და ამიტომ ეს რეპუტაციაც მოგებაზე არის ხოლმე მიმებული და ამიტომ იწევს ხოლმე რაღაცა გათვალისწინება გაკვეული გარკვეული რაღაცა უფლებების და ასე შემდეგ, მაგრამ ქვეყანაში ესეც არა გვაქვს, ან რაღაცა სოციალური ზეწყულაც არ არის კომპანიებზე, ამიტომ ერთადერთი ადრესატი ჩვენი მოთხოვნებისა უნდა იყოს სახელმწიფო. და რეალურად რას ვითხოვთ, ხო, დღეს ხა ისე დაეცა დაბლა მართლა ადამიანის უფლებები, შრომელების ინტერესები და შრომელების უფლებები, რომ რაღაცა არც რაღაცა ადეკვატურ დასხობის პაკეტს ვითხოვთ ეხლა, ხო, და არც რაღაცა სწავლისთვის დროის გამონახვას კონსულტანტებისთვის, რომელთა შორის ძირითადად სტუდენტები არიან და არაფრის დრო არა აქვთ, არ სწავლის დრო არა აქვთ და ჩარჩენილები არიან დაბალკვალიფიციურ სამსახურში და ეს თავი დარტყმარ ეკონომიკისთვისაც და მომავლითაობისთვისაც, ხო, ამ თემებზე ხა ზოგადად ცოტა კონკრეტულად თუ შეიძლება რა პასუხისგებლობას ზეა საუბარი და რატომ შეუძლებელია ეს რა პრეტენზია გაქვთ ამ შემთხვევაში? ბოდიში ბატონო, ძალიან გთხოვთ დავამთავრებინეთ, სპარზე მეც აღარ ვიტყვი, იმიტომ რომ არა, მე სახელმწიფოს მისამართის პრეტენზიას გულისხმობ, ცოტა კონკრეტულად ვამიცნა. არის საუბრო ოჯახის შეუძლებელია კანონი, რა ცვლილებას იქნება? ბატონო, ძალიან დიდი ხანია გელოდები და დიდი ბოდიშის მოხდით, თუ დავამთავრებინეთ, გეტყვით ზუსტად. ან ოჯახზე როცა საუბრობს სპარი, უნდა ვიცოდეთ და უნდა ესმოდეს ჩვენს მოქალაქეებს, რომ არანაირი ოჯახი არ არსებობს სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში, დამსაქმებელს და დასაქმებულს შორის. ეს არის რაღაცა PR-ის და HR-ის სახელმძღვანელოებში ამოკითხული რაღაცა
ტერპელი სიტყვები, ეს არის რეალურად ბრძოლა, თავხედი კომპანიების წინააღმდეგ, რომლებსაც არაფერი არ ინტერესებს მოგების გარდა, რომლებიც რაღაცა მართლა დამამცირებელ და მონურ პირობებში ამუშავებენ ადამიანებს. ანუ სპარზე დავამთავროთ, მართლა სიყვარულზე საუბარი უბრალოდ არაფერს შეაწერია და მართლა თავხედობის გამოძახილია და მეტი არაფერი. სახელმწიფო საჩი ეხება. ჩვენი აზრით კანონში აწერია ეს კიდე სათუ ამბავია. კანონი ჩვენი აზრით შრომის უსაფრთხოებაში იგულისხმება ისეთი გარემოს შექმნა, რომელიც დაიცავს ადამიანს ფიზიკური ზიანისგან, ფიზიკური ფიზიკური ზეწოლისგან და შესაბამისად ჩვენი აზრით დაცვის არსებობა სუპერმარკეტებში ეს უნდა შედიოდეს შრომის უსაფრთხოების ცნებაში და შრომის ინსპექციამ უნდა მოახდინოს ინსპექტირება არის იქნება ეს სხვა სუპერმარკეტების და შეისწავლოს რამდენად არის დაცული ადამიანების უსაფრთხოება იქ ხო ეს აზერ ელემენტარული ლოგიკის ამბავიც არის რომ რაღაც ღამის საათებში ახალგაზრდა ადამიანები შეტოვებულები არიან რაღაცა უვლიან რეალურად ქონებას სუპერმარკეტის ისე რომ არავით დაცვა არ არის, რომ დითავსებენ დაცვის ფუნქციებს. ხო ეს ადამიანები და ეს ამაზე ბევრი საუბარი არ წყვის. ხო რეალურად ეს ეხება, იმიტომ ეგ. ბატონო კოტე, საზღვარგარეთაც ჩვენ ხო ვიცით, მე უბრალოდ გეკითხებით, იმიტომ რომ ბუნებრივია რომ მიჩნდება ეს შეკითხვა. გაიყვანა გარეთაც და სათუ გახდა, ხო შემდეს დავფიქრე რა. ჩვენ საზღვარგარეთ ხო ვიცით, რომ მაგალითად მარკეტებში ყველგან არ დგას დაცვის თანამშრომელი. დაცვა და ყო პროდუქცია რომ დაზიანებულიყო, იმიტომ გაიყვანა გარეთ, ხო? ანუ სახელმწიფო მეტის ხო შემი აზრი შრომის ინსპექცია ჩვენი აზრი და ჩვენი მოწოდება განცხადებაში ეს იყო შრომის ინსპექციონ შევიდეს და შეამოწმოს სპარი და სხვა სუპერმარკეტები გარდა ამისა უფრო ფართო და ფართო მიდგომა ჭირდება სახელმწიფოს მხრიდან. სახელმწიფოსთვის უნდა გახდეს ერთხელ სამუდამოდ პრიორიტეტი შრომელების დაცვა, შრომელების ინტერესების დაცვა, უნდა გატარდეს შესაბამისი საკანონმდებლო რეფორმები და იგივე შრომის ინსპექციას უნდა გაეზარდოს მანდატი და შესაძლებლობა მიეცეს, რომ დაიცვას არა მარტო შრომის უსაფრთხოება, ვიცოდ გაგებული არამედ შრომითი უფლებები, იმიტომ რომ შრომითი უფლებების დაცვის გარეშე და მთლიანობაში თუ არ დაინახავს ინსპექცია შრომით პროცესს, ხო, შეუძლებელია მათ შორის უსაფრთხოების დაცვა და შეუძლებელია შრომელთა ინტერესების დაცვა, როდესაც ეგ მარიამი საუბრობდა, ხო, რამდენიმე საათისგან 15 საათის განმავლობაში შეიძლება ფეხზე იდგეს და დაჯდომის საშუალება არ მიეცეს დასაქმებულს და ეს პირდაპირ უკავშირდება უსაფრთხოებას, ხო, იგივე რაღაცა ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ერთიანი კომპლექტი, რომელიც უნდა იყოს სახელმწიფოს მიერ დამონტაჟებული. ჩემი ხმა გესმით? ეს მარნე პარტიკები ის კითხვას გისვამთ დამატები, თუ გესმით ჩემი ხმა? შეგიძლიათ რომ ეხლა ძალიან მოკლედ კონკრეტულად ჩვენი მაყურებლისთვის გასაგებ ენაზე აგვიხსნათ შრომის უსაფრთხოების კანონში რა ცვლილება უნდა შევიდეს, რომ რაზეც თქვენ საუბრობთ, აღარ მინდა ეხლა ჩამოთვალო, ხო, იყოს უფრო დაცული. ანუ რა მანდატი აქვს დღეს შრომის ინსპექტორს და რა უფლება მოვალეობა უნდა გაეზარდოს ამ კანონში ცვლილების საფუძველზე? დღეს შრომის ინსპექცია ამოწმებს ხოლმე შრომის უსაფრთხოებას და არ ამოწმებს მაგალითად რამდენად დაცული არის შრომის რამდენად დაცულია ადამიანის შრომითი უფლებები იგივე სამუშაო დროსთან დაკავშირებით. ვიცით რომ არარეგულირებული სამუშაო დრო აქვთ სუპერმარკეტებში დასაქმებულ ადამიანებს, ვიცით რომ ზეგანაკვეთური სამუშაო უწევთ მრავალი საათის განმავლობაში, ვიცით რომ იქ შესვენების დრო არა აქვთ, დასვენების დრო არა აქვთ, ითავსებენ სხვადასხვა ფუნქციებს, ხო, კონტრაქტითაც არ არის გათვალისწინებული, მაგრამ დაცვაც ისინი არიან თვითთავებიც და მოლარეებიც, ხო, ეს ყველაფერი არის შრომითი უფლებების დარღვევა და ამის აღსრულების მექანიზმი არ არსებობს. კანონში წერია, მაგრამ არ არსებობს ინსტიტუტი, რომელიც ამას აღასრულებს, იმიტომ რომ შრომის ინსპექციას არ აქვს ამის მანდატი. სანამ ამის მანდატი არ ექნება და ეს აუცილებლად უნდა მოხდეს უახლოეს მომავალში, შემდგომაში დაწყებულიყო პროცესი შრომის განმტებობის რეფორმის, სამწუხაროდ შეწყდა და იმედი გვაქვს გაზაფხულზე განახლდება და ეს ცვლილებები აუცილებლად უნდა შევიდეს კანონში, რომ შრომის ინსპექცია ერთის მხრივ საკანონმდებლო დონეზე მიეცეს მანდატი და მეორე მხრივ ასევე უნდა მოხდეს შრომის ინსპექციის ინსტიტუციონალური გაძლიერება, უნდა ქონდეს ინსპექცია შესაბამისი რესურსები, შესაბამისი რაოდენობის ინსპექტორი უნდა ყავდეს, შესაბამისი კვალიფიკაციის ინსპექტორი, რომ აღასრულოს კანონი. აბა ჩვენ ვერ ვიქნებით კერძო კომპანიების იმედზე, ჩვენ ვერ ვიქნებით ვერავის იმედზე, გარდა სახელმწიფოსი ხდება, როცა ხდება ესეთი შემთხვევები, ეს არ არის ორ ადამიანს შორის მომხდარი რაღაცა ინციდენტი, რომელიც ასე უნდა დამთავრდეს და გამოძიება არ უნდა და გამოძიების რაღაცა ლოგიკით არ უნდა წავიდეთ, ეს არის სახელმწიფოს პასუხისგებლობა, რომ ამ ვერ უზრუნველყო ადამიანების, ამ შემთხვევაში შრომელების ფიზიკური უსაფრთხოება. დიდი მადლობა კოტე ერისთავი, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონ